Kidev artkal mogesalmobit, es aris kronika 2 saatse, me Levan Kvatashidze var da gamushobashi nakhvt. Briefingi shinagan sakmeta saministroshi pirdapiri chartva kronikashi. Sazvargaret mkurnaloba tavdebobis garantiit Mikhail Saakashvilis ultimatumi da yustitsiis saministros pasukhi. Ert saatshi parlamentshi jandatsvis ministers mousmenen pirdapiri chartva randomime zutshi. Tbilisa da regionebshi mashtaburi spetsoperatsia chatarda dakavebulia 10-se meti narkorealizatori. Am tsutebshi shinagan sakmeta saministroshi ganxadeba ketseba da mas pirdapir etershi ktavasvt. Მოგესალმებით. Შინაგან საქმეთა სამინისტრო განაგზობს ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ აქტიურ ბრძოლას. Სამინისტროს პრიორიტეტად რჩება ნარკოტიკების გამსაღებლების მიმართ მკაცრი და უკომპრომისო პოლიტიკის გატარება. Პოლიციამ გენერალურ პროკურატურასთან ერთად ბოლო პერიოდში მთელი ქვეყნის მასშტაბით ინტენსიურ რეჟიმში ჩატარებული კომპლექსური ოპერატიულ საგამოძიებო ღონისძიების შედეგად ნარკოდანაშაულისათვის 17 პირი დააკავა, მათ შორის 14 ნარკორეალიზატორია. Narcoticului საშუალების უკანონო გასაღებისა და რეალიზაციის ცდელობაში ბრალდებული პირები მოსამართლის განჩინების საფუძველზე თბილისში, ქუთაისში, აჭარასა და კახეთის რეგიონში არიან დაკავებულები. Დანაშაული 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების საკვეთას ითვალისწინებს. Ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ნარკოტიკული საშუალების უკანონო გასაღებისთვის დაკავებული პირებისგან მოსამართლის განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელეს ნარკოტიკული საშუალების საკონტროლო შესყიდვა და აღნიშნული შესყიდვების ფარული ვიდეო აუდიო ჩაწერა. Მათი პირადი და საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას ნივთკიცების სახით ამოღებულია სარეალიზაციოდ გამზადებული ნარკოტიკული საშუალები და აგრეთვე რეალიზაციის შედეგად მიღებული ფული. Agresivul chatarebuli gamozebi dat gindar o ertertii braldebuli chartuli cu narcoticuli sașolubis internet realizaciis schemaș. Igi sxvada sxva internet aplikatsiebisa da socialur kselebis meshveobit shemdgomi realizaciis miznit dedakalakis konkreto ubnebshi antavsebda narcoticul sașolubebs. Poliția braldebulis mier sxvada sxva adgilas sarealizaciod gantavsebuli narcoticul sașolubebi nitkitsebat amoigo. Agretve Vake Saburtalos, მთავარი სამართველოს თანამშრომლებმა უცხო ქვეყნის მოქალაქეები დააკავეს, რომლებიც ნარკოტიკულ საშუალებებს მოქალაქეებზე უკანონოდ სისტემატიურად ასაღებდნენ. Აგრეთვე აჭარის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ნარკოდანაშაულისათვის დააკავეს 3 პირი. Ერთ-ერთი ბრალდებული ნარკოტიკულ საშუალებს ბათუმში სხვადასხვა ადგილას რეალიზაციის მიზნით ანთავსებდა. Სამართალდამცველებმა დაკავებულის მიერ მითითებული სამალავებიდან და პირადი ჩხრეკის შედეგად ნივთკიცების სახით ამოიღეს სარეალიზაციოდ გამზადებული ნარკოტიკული საშუალება Alpha PVP. Პოლიციამ ბათუმში ერთ-ერთი ბრალდებულის საცხოვრებელი ბინიდან ნივთკიცებად ამოიღო 16 შეკვრად დაფასოებული ჰეროინისა და ბუპრენორფინის შემცველი ნარკოტიკული საშუალებები. Აგრეთვე კახეთის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ნარკოდანაშაულისათვის დაკავეს 3 პირი. Ერთ-ერთი დაკავებული სპირადი ჩხრეკის შედეგად ნივთკიცებად ამოღებულია 1 კილოზე მეტი ჰეროინის შემცველი ნარკოტიკული საშუალებები. სამართალდამცველებმა აღნიშნული მასშტაბური ღონისძიების ფარგლებში ამოიღეს 2945 აბი ნარკოტიკული საშუალება ტრამადოლი, 2586 აბი ნარკოტიკული საშუალება მეტადონი, სარეალიზაციოდ გამზადებული და 71 შეკვრად დაფასოებული ჰეროინი, 2 ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი და ხელკუმბარა. Გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის, გასაღების მცდელობის, ცეცხლსასროლი იარაღის მართლწინააღმდეგო შეძენა შენახვის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის შესაბამისი მუხლებით მიმდინარეობს. Მადლობა. Ეს იყო ჩართვა შინაგან საქმეთა სამინისტროდან. მამუკა ჭელიძემ საზოგადოებას ნარკოდანაშაულის სქემის დეტალები გააცნო. განვაგრძობთ გამოშვებას. კლინიკაში გადაყვანასთან დაკავშირებით სააკაშვილის მიერ წამოყენებული პირობები უსტიციის სამინისტროსთვის ულტიმატუმს ნიშნავს. უწყება განცხადებას ავრცელებს და კიდევ ერთხელ მოუწოდებს პატიმარს შეთავაზებული სამედიცინო მომსახურებით ისარგებლოს. მნახველების დაშვება უზრუნველყოფილი იქნება კანონმდებლობისა და სამედიცინო პერსონალის რეკომენდაციების შესაბამისად. ასეთია უწყების პასუხი სააკაშვილის პირობებზე. ვიდრე პატიმარს ის კლინიკაში გადაყვანის საკითხი გაირკვევა ნაციონალური მოძრაობა იუსტიციის მინისტრს სააკაშვილის საზღვარგარეთ სამკურნალო გადაყვანასთან დაკავშირებით თავდებობის შუამდგომლობით მიმართავს. Სოფო ბერიძე მუშაობს თემაზე და ის ქრონიკის ეთერშია. Სოფო, პირველ რიგში დავიწყოთ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე საუბრით.
Levan, Mihail Saakashvili, ხელისუფლების პირობებში, საპატიმროებში არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით, დღეს ქართული ოცნება საუბრობს იმის თაობაზე, რომ მკურნალობის სანაცვლოდ Saakashvilisგან ულტიმატუმის დაყენება არის ამორალური. Დღეს მართველი პარტიის წევრები Mihail Saakashvilisა და მის პარტიას ახსენებდნენ 2012 წლამდე სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში არსებულ მდგომარეობას. Გარდა ამისა, ქართული ოცნება Saakashvilis მის პარტიას და მის მხარდამჭერებს ურჩევენ, რომ ნუ შეუქმნიან პატიმარს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში პაციენტს უნდობლობას ექიმების მიმართ. Რაც შეხება სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს, მათთვის არის მთავარი, როგორც ირკვევა, რომ არ არსებობდეს კითხვები Saakashvilis ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით არ არსებობდეს კითხვები დასავლელი პარტნიორების მხრიდან. Თავად ნაციონალური მოძრაობა კი ამბობს, რომ პატიმარმა Saakashvilisმა ის მოთხოვნები წამოაყენა, რის უფლებასაც მას კანონმდებლობა აძლევს. Arafel მოთხოვნებზე საუბარი არ არის. Აქ არის განმარტება იმ უფლებებზე, რომელი უფლებებს გააჩნია Mihail Saakashvilis და ყველა ეს პუნქტი, რომელიც მან ჩამოთვალა, მას კანონით ენიჭება ამის უფლება. Მან ძალიან კარგად იცის, რომ შეიძლება რამე პირობა დადოს ხელისუფლებამ და მერე მოიტყუოს ეს ტყუილები ქართული ოცნების ხელისუფლების თანდევის შემადგენელი ნაწილია. Სწორედ ამიტომ მან განმარტება გააკეთა, გადაწყვეტილებას მიიღებს თვითონ Mihail Saakashvili ყველაფერი იმის შემდეგ, როდესაც სწორედ ამ უფლებებთან დაკავშირებით მიიღებს ის პასუხს. Politikura procesma aćvena ro ქვეყნის შიგნით ერთ სამყოფო და მეორე სამყოფოში გადაყვანა ზოგადად დიდი მნიშვნელობა არ აქვს და მაინც მივდივართ იქამდე რომ საბოლოო ჯამში Mihail Saakashvili არ არის თავისუფალი ციხეშია და ახალი სხვადასხვა დაავადებები ემართება. შესაბამისად მე მგონია რომ პირობების დაყენება შეიძლება უცნაურია, მაგრამ ის რომ ქვეყნის შიგნით გადაყვანაზე მაინც და მაინც დიდი ენთუზიაზმით ნაცხოვრება არ გამოირჩევა ახლა განსხვავებით წინა ჯერისგან. Მე ეს მესმის. Ხელისუფლება უნდა მიიღოს ისეთი ზომები, რომ ყველა კითხვას გაეცეს პასუხი. Რაც უფრო მეტი კითხვაა საზოგადოებაში, მით უფრო ხმარდება პოლარიზება და ეს არ შველის პროცესს. Კარგია, რომ ხელისუფლებამ გადაწყვიტა კლინიკაში გადაყვანა და კარგი იქნება, თუ შეთანხმდება ის მეორე მხარესთან. Ეს არ ნიშნავს, რომ უსაზღვრო უნდა იყოს პირობების დაყენების პროცესი, მაგრამ ხელისუფლებამ ხელი უნდა შეუწყოს იმას, ეს მისივე ინტერესია, ქვეყნის ინტერესია, რომ კითხვები არ დარჩეს საზოგადოებაში. Პოლარიზება არ გაღრმავდეს. მათი ეს ყველა აქტივობა ემსახურება ამ თემის აქტუალიზაციას და ჩვენ ამ თემაზე არ უნდა ვილაპარაკოთ. Მას შეუძლია დაუჯეროს ექიმებს და დამთავრდება, აღმოიფხვრება პრობლემა და მთელი ეს PR კამპანია ჩაეშლება და ამიტომ არაკეთებენ ამას და ამიტომ არაკეთებს თავად ის ამას. Mihail Saakashvili თავის მხარდამჭერებს და თავის მეგობრებს შეყავთ შეცდომაში. ის არ არის დღეს იმ მდგომარეობაში, როდესაც პირობებს აყენებს, პოლიტიკურ პირობებს აყენებს. ის არის დღეს მდგომარეობაში, როდესაც მას როგორც პატიმარს და როგორც მოქალაქეს აქვს უფლებები და ამ უფლებების დაცვაზე არის პასუხისგებელი ხელისუფლება და ეს დაცულის იქნება. Რაც შეეხება სხვა პოლიტიკურ პირობებს და მოთხოვნებს, ახლობლები შეიძლება თანაპარტიელები შეიძლება პალატაში თუ დიაგნოსტიკის დროს ამას ექიმები გადაწყვეტენ იმ კანონმდებლობის შესაბამისად, რომელიც მოქმედებს საქართველოში. Რჩება სხვა ბიჭდილება, რომ Mihail Saakashvili საკუთარი ჯანმრთელობა კი არ აინტერესებს, არამედ საკუთარი თავის პოლიტიკურ დღის წესრიგში მაქსიმალურად დატვირთვა და ყოფნა. სხვა შემთხვევაში ცხადი არანაირი არგუმენტი და საფუძველი არ აქვს პარალელურად რაიმე სახის მოთხოვნებს, ან მაშინ მეორე მხრივ მართლაც სიმულაცია და სიყალბეა ის ყველაფერი, რაც მის ჯანმრთელობის ირგვლივ ვრცელდება და სინამდვილეში მას ცხადი არანაირი პრობლემა არ აქვს. ის რაც ჭირდება პაციენტის მოვლას და მისთვის შეძლების დაგვარად ნორმალური გარემოს შექმნას, დარწმუნებულება, რომ გაკეთდება იუსტიციის სამინისტროს და ჩემი კოლეგების მიერ. რაღაცა ხისტი ულტიმატუმები აქვს, უბრალოდ თუ ადგილი გონია და მის, არ ვიცი, თანაგუნდელებს და მრჩეველებსაც ვხვდი, რომ ცოტა ხანი, თუნდაც ერთი დღით ან ორი დღით რაღაც ძალა გამონახონ თავში და შეიკავონ თავი ამ პოლიტიკური წნეხისაგან, რომელიც ზიანის მეც არაფერს არ მოიტანს პირველ რიგში თვითონ პაციენტისთვის. Ამ ყველაფრის პარალელურად ნაციონალურმა მოძრაობამ იუსტიციის მინისტრის სახელზე დაწერა წერილი, ეს თავდებობის წერილი გახლავთ და ფრაქცია, როგორც თინა ბოკუჩავამ გვითხრა, სრული შემადგენლობით თავდებში უდგება Mihail Saakashvilis, იმის სანაცვლოდ მოხდება მისი უცხოეთში გადაყვანა მკურნალობის პერიოდის განმავლობაში და ნაციონალური მოძრაობა ამბობს, რომ უკან დაბრუნდება Mihail Saakashvili მკურნალობის დასრულების შემდეგ სამართლიანი სასამართლოს პირობებში. ახლა Saakashvilis პარტია მისი ლიდერისთვის თავდებობს
არსებობას სთხოვს ასევე სხვებს საკანონმდებლო ორგანოში დეპუტატებს, თუმცა მსურველები რომ მიხალ სააკაშვილზე პასუხისმგებლობა აიღონ ოპოზიციაში არჩანან. ოპოზიცია ამბობს რომ ეს მოთხოვნა სამართლებრივად და პოლიტიკურადაც ნონსენსია. Შეიძლება ითქვას რომ მართულ პარტიას იმ ოპოზიციონერების რომლებიც უარს ამბობენ სააკაშვილს თავდებში ჩაუდგნენ კარგად ესმით რადგან საპარლამენტო უმრავლესობა ამბობს რომ მათ არეგულებად ადამიანი ვისაც შეუძლია რომ სააკაშვილის ქცევებზე პასუხისმგებლობა აიღოს. Ჩვენ მზად ვართ ფრაქციის სრული შემადგენლობით ბუნებრივია და ვთავაზობ სხვა კოლეგებსაც რომ თავდებობის შესაძლებლობა გამოიყენონ რაც გათვალისწინებულია კანონმდებლობაში რაც აღკვეთი ღონისძიების პატიმრობის ნაწილის ჩანაცვლებას გულისხმობს თავდებობით. Ეს არის და ეს და იმედი მაქვს რომ სხვა ოპოზიციონერი კოლეგებიც მზად იქნებიან რომ გამომდინარე არსებული სიტუაციიდან განსაკუთრებით პრეზიდენტი სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის ირგვლივ შემოვერთნენ ამ ინიციატივას. ეს ინიციატივა მოკლებულია როგორც სამართლებრივ საფუძველს, ასევე ჩემი აზრით მოკლებულია შესაძლებლობას, რომ რაიმე ტიპის გამოსავალი მოიძებნოს ამ მითარებას, შემდომ მე ამ ინიციატივას ვერ გავიზიარებ. Ჩვენი პოზიცია არის მყარი და ნათელი. საჭიროა მიუკერძოებელი მესამე მხარის სამედიცინო გულისხმობის ხადია დასკვნა, რომელიც უნდა გახდეს სახელმწიფოს მხრიდან თავისი ვალდებულებების შესრულების საფუძველი. Ყველაფერი სხვა თავდებობა, რომელიცაც კანონმდებლობა არ ითვალისწინებს სხვათა შორის, ან ნებისმიერ რაიმე სხვა ველოსიპედის გამოგონება, ჩემი აზრით უფრო გაართულებს ვითარებას. ეს არის უფრო პოლიტიკური ჟესტი, პოლიტიკური სვლა. Da, თავდებობასთან დაკავშირებით ვიტყვი რომ ხო მნიშვნელოვანია რომ თავდებობა და ყველა საშუალება იყოს გამოყენებული რომ ქართულოცნება შევაგნებინოთ რომ მესამე პრეზიდენტი ჯანმრთელობა და სიცოცხლე იყოს დაცული. Რატომ უნდა იყოს ეს დაცული? Ჯერ ერთი ადამიანური მომენტია, ქრისტიანული მომენტია და მეორე ჩვენი განვითარებისთვის, ქვეყნის განვითარებისთვის არის მნიშვნელოვანი. მელამ რო თავის კუდი მოწმედ მოიყვანოს, ცნობილი გამოთქმა და ახლობით იგივეა. ხან აცმოძრაობა პასუხისმგებლობას იღებს სააკაშვილზე, ნუ სასაცილო არ ბელად რომ ვთქვათ, მათ ბელადია სააკაშვილი, რომ ვინმეზე უნდა იყოს პასუხისმგებლობა, ეგრე ცალკე თემაა და საკითხავია. არსებობს კონკრეტული პოლიტიკური ინტერესი, რომ ეს კაცი იქნას რაღაცნაირად განთავისუფლებული, ამის უკან დგას ძალიან მარტივი, უფრო მთავარი ინტერესი, ეს არის ქვეყნის ომში ჩართვა, ვინც ითხოვს ან მოითხოვს სააკაშვილის თავისუფლებას, ყველა სამოძრაობის საბოლოო ჯამში ერთ-ერთი მიზანი საქართველოს რამენერად ჩაერთოს საბედისერო ომში. Ეს არის ამორალური მცდელობა გადაშალონ წარსული. Უბრალოდ წაშალონ 2012 წლამდე პერიოდი, წარმოუდგენელი ამბავია, რაღაც პრეისტორიულ წარსულს რომ უწოდებს ამას და უბრალოდ ერთი ხელის მოსმით იმ უმძიმესი ცოდვების ჩამოწერა რომ უნდათ, აბა იმ ხალხს კითხონ ახლა იმ ბიზნესმენებს, იმ პატიმრებს, იმ ადამიანებს, რომლებსაც ოჯახის წევრები ქუჩაში მოუკლეს და რომლებიც შიშით ქუჩაში ვერ გამოდიოდნენ, ვინმეს არ დაეჭირა, რამე არ ჩაედო, ბიზნესი არ წაერთმია და ასე შემდეგ. Და ცხოვრება არ დაენგრია და ღირსება უბრალოდ მეორე ხარისხოვან რაღაცად არ ექცია. აბა იმ ხალხს კითხონ. პატიმრობაში მყოფ მიხელ სააკაშვილს გამოკვლევებისა და საჭიროების შემთხვევაში მკურნალობისთვის კლინიკა ვივამედში გადაყვანა პირადად იუსტიციის მინისტრმა გუშინ შესთავაზა. მიხელ სააკაშვილმა რა თქმა უნდა მისი მკურნალობისთვისაც კი ეს შეთავაზება ულტიმატუმების გარეშე არ მიიღო. მისი მოთხოვნა გაახლავთ რომ მასთან ნახველები დაიშვებოდნენ საჭიროების შემთხვევაში და განსაზღვრელი ვადით, თუმცა იუსტიციის სამინისტრომ ცოტა ხნის წინ ასევე გაავრცელა განცხადება და თქვა, რომ სააკაშვილთან მნახველების დაშვება მოხდება კანონმდებლობის გათვალისწინებით და ექიმების რეკომენდაციის შესაბამისად. შექმნილი სიტუაცია ახლა არის ასეთი, რომ ჯერ არ ვიცით, როდის მიიღებს მიხელ სააკაშვილი იუსტიციის სამინისტროს შეთავაზებას და როდის დათანხმდება ის პირველ ეტაპზე გამოკვლევებისთვის, საჭიროების შემთხვევაში კი მკურნალობისთვის კლინიკა ვივამედში გადაყვანას. მადლობა, პარლამენტიდან სოფო ბერიძე საუბრობდა. მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით არსებულ კითხვებზე იუსტიციის სამინისტროსა და სახალხო დამცველის აპარატ შორის დავა გრძელდება. ომბუდსმენის აპარატი უარს ამბობს გასაჯაროო სის კითხვები, რომელიც რატი ბრეგაძის უწყებამ სახალხო დამცველის აპარატს გაუგზავნა. ამ საკითხზე დღეს განმარტება ნინო ლომჯარიას მოადგილემ გააკეთა.
Am კითხვებში არ არის განსაკუთრებული საიდუმლო არაფერი არ არის საქართველოს იუსტიციის სამინისტროს და პენიტენციურ სამსახურს სურს ამ ინფორმაციის გასაჯაროება სრულიად გაუგებარი და ამოუხსნელია რატომ სურთ მათ სახოდამსოლმა სახოდამსოლის აპარატმა ეს საკითხი რო გაასაჯაროს რა შეეხება იმას თუ სახოდამსოლი რას გაასაჯაროს ეს ბუნებრივია ჩვენი გადასაწყვეტი არის ჩვენ ვიმსჯელეთ ამ საკითხთან დაკავშირებით როდესაც მათ მიერ ამ კითხვების მოწოდება მოხდა ჩვენთვის იქიდან გამომდინარე რომ ამ კითხვებში ჩვენ რაიმე განსაკუთრებული ვერ ვნახეთ და იქიდან გამომდინარე რომ მათ ეს კითხვები წარმოეშვა ჩვენ უფრო გაახსნილ კარ ფორმატს თავასობთ სადაც თუ კი რაიმე დამაზუსტებელი იქნება ჩვენ მსათვართ რომ ზეპირ ფორმატში ჩვენი კვალიფიციური ექიმების მიერ რისთვისაც მათ მადლობას უხდი კიდევ ერთხელ ჩვენ ექიმებს რომ მათ მიეწოდონ ყველანაირი ინფორმაცია დეტალურად შესაბამის სამედიცინო პერსონალის წარმომადგენლებს სახელმწიფო საზღვრის უკანონო გადმოკვეთის საქმის არსებითი განხილვა მიხელ სააკაშვილის გარეშე გრძელდება დღევანდელ პროცესზე პროკურატურამ წერილობით მტკიცებულებები გამოიკვლია დაცვის მხარემ კი მოსამართლეს შუამდგომლობით მიმართა ადვოკატებმა განაცხადეს რომ იუსტიციის სამინისტროს და პენიტენციურ სამსახურს სააკაშვილის განცხადება ჩააბარეს და იუსტიციის მინისტრის მიერ გაკეთებულ შეთავაზებას დათანხმდნენ ამასთან კიდევ ერთხელ მოითხოვეს სააკაშვილთან ადვოკატების სამედიცინო ექსპერტებისა და ვიზიტორების დაშვება ჩავაბარეთ იუსტიციის სამინისტროს და პენიტენციურ სამსახურს მიხეილ სააკაშვილის განცხადება, რომელთაც ჩვენ დავთანხმდით იუსტიციის მინისტრის მიერ გაკეთებულ შეთავაზებას. ასევე მინდა განმარტო, რომ ამ თანხმობაში გაჟღერებული იყო მიხეილ სააკაშვილის უფლებები. საუბარია იმაზე, რომ მიხეილ სააკაშვილის ის ფუნდამენტური უფლებები, რაც პატიმრობაში მყოფ ნებისმიერ პირს გააჩნია, მის შემთხვევაში უნდა იქნეს დაცული. ვერ გეტყვით, რამდენად საჭირო ჩათვლის მოსამართლე ჩახნაშვილი ექსპერტის მოსაზრების მოსმენას, რომ საქართველოს კანონმდებლობის თანახმად არც ექსპერტის მოსმენა არ არის აუცილებელი და არც სასამართლოში შუამდგომლობის დაყენება არ არის აუცილებელი. ექსპერტიზის დანიშნვის შემდეგ პენიტენციური სამსახური არ არის უბრალოდ უფლებამოსილი, უარი უთხრას ექსპერტს ციხეში შესვლაზე. Vizina Ivanishvili's advocate juridiuli firma MKD's uprosi partneri Viktor Qipiani Credit Suisse-is sabanko jgupis mimart davis shesakheb gantskhadebas avrtsvelebs. Viktor Qipiani Shveitsaruli bankis mkhridan tankhebis gadaritsqvashi shepherkhebis garda Ivanishvili's sheknil randomime sva saecho faktortan dakavshirebit saubrobs, romelis misive informatsiit ar ukavshirdeba sabanko jgups da arts Credit Suisse-tan arsebul davas. Rogorc gantskhadebashi ukitkhulobt martidan aprilis shua ritsqvebamde Ivanishvili's garkvouli shepherkhebebis shekna Londonidan da New Yorkidan ხელოვნების ნიმუშების დროულ და შეუფერხებელ გადაადგილებასა და ასევე გერმანიაში ძველი ჩაბარების სანაცვლოდ შეძენილი ახალი ვერტფრენის საქართველოში ჩამოყვანასთან დაკავშირებით. ამასთან ყიფიანის ინფორმაციით აღნიშნული შეფერხებები საბოლოოდ გადაიჭრა სამართლებრივი და სხვა არხებით. Ჩვენ დღემდე ვერ იდებოდით კრედიტ სუისის საბანკო ჯგუფთან დავაზე ქართულ მედიაში კომენტარს. ამაშეგნებულად ვაკეთებდით ვინაიდან ნებისმიერ ასეთ კომენტარს, ჩვენგან უნებლიეთ ხოლო სხვებისგან ალბათ. მიზანმიმართულადაც კი შესაძლოა არასწორი და დამახინჯებული ინტერპრეტაცია მოყოლოდა. ამჯერად ჩვენი მხრიდან კომენტარის სურვილი და აუცილებლობაც მთავარი არხის მხრიდან საზოგადოებისთვის დამახინჯებული შინაარსის ინფორმაციის მიწოდებამ განაპირობა. ასეთმა არაობიექტურობამ და ფაქტების სათავისოდ გაშუქებამ სწორედ რომ იმ შესაძლოდ ვრცელ ინტერპრეტაციას დაუდო საფუძველი, რაზეც უკვე აღნიშნეთ. Სწორედ ამიტომ მიზანშეწონილად ჩავთვალეთ საზოგადოების ობიექტური ინფორმირების მიზნით რამდენიმე აუცილებელი განმარტება. ბატონ ივანიშვილის მხრიდან ზემო აღნიშნულ საბანკო ჯგუფთან გლობალურად წარმოებულ კომპლექსურ დავას ბოლო პერიოდში რამდენიმე სხვა ფაქტი მეტად საეჭოდ დაემთხვა. საგულისხმოა, რომ არც ერთი მათგანი არც აღნიშნულ დავასთან და არც ორგანიზაცია კრედიტ სუისთან არავით არ კავშირშია. Კერძოდ, ამ წლის მარტიდან მოყოლებული აპრილის შუა რიცხვებამდე ბატონ ივანიშვილს გარკვეული შეფერხებები შეექმნა ლონდონიდან და ნიუ-იორკიდან ხელოვნების ნიმუშების დროულ და შეუფერხებელ გადაადგილებაში. წარმოქმნილი შეფერხებები, რომლებიც შედარებით იოლად გადაილახა ნიუ-იორკში, ხოლო უფრო რთულად ლონდონში, საბოლოოდ გადაიჭრა სამართლებრივი და სხვა არხებით. ასევე დროში უცნაურად ემთხვევა ბატონ ივანიშვილის მიერ გერმანიაში ძველის ჩაბარების სანაცვლოდ შეძენილი ახალი ვერტფრენის საქართველოში ჩამოყვანასთან დაკავშირებულ გართულებას. Машин როდესაც ის მარტის დასაწყისში უნდა ყოფილიყო თბილისში, რეალურად მისი ჩამოყვანა შუა აპრილში მოხდა, თუმცა ეს ხელოვნურად შექმნილი პრობლემა ბატონ ივანიშვილის მიერ იურიდიული გზებით მოგვარდა.
Badon Ivanishvili's poziția rom credit Suistan qvela utanxveba aseve samartlebervi gzebit unda gadaijras da amiznit progresits ukve tvalshisatsemia. Bermudaze sabanko jgubtan miqzeuli zarmatebis shesakheb sazogadoebistvis ukve tsnobilia. Agretve zarmatebis qvela piroba arsebobs amatslis septembrshi Singapurshi gasamart protsestan dakavshirebitats, tumtsa Bermudasa da Singapurshi protsesebis paralelurat taviichina sabanko jgupis mkhridan misi mnishvelovani klientis uplebebis akhali tipis darghoeba, rats sabanko Rastze, clientis mir gadaritsxobze gatsemuli davalebebis droulat da jeronat shesrulebaze uarshi gamoixada. Medits, davalebebis sheusruleblobas saravitari dasabutebuli axsna ar moxva. Kholo Baton Ivanishvilis tsarmomadgenebisgan sabanko jgupis trastze gasuli bolodroindeli korespondentsia ramdenime kvira pasukh gautsemeli iqo. Medits, trastan mimartebashi utanxveba dghemdi ar aris aghmopkhvili. Sore drum trastis mkhridan asetma damokidebulebam ganapiroba Baton Ivanishvilis credit Suisis trastis mimart uke morigi amjerat Guernseys jurisdikciashi sarcheli shedana. Akve gansakutrebuli aghnishnis ghirsia kavshiris ar khona credit Suisis sabanko jgupis tsinaagmdeg akamde tsarmoebul sasamartlo protsesebsa da sabanko trastis mier khsenebul gadaritsxobze sheknil sheperxebeb shoris. Tuki pirvel shemtkhovashi dava tsarmoebs imzianze rats Baton Ivanishvili maganitsada shveitsariuli banki sakmianobashi umzimesi strukturuli darghoeb შედეგად დაიგი სწორედ რომ ამ ზიანის ანაზღაურებას მოითხოვს საბანკო ტრასტის მხრიდან გადარიცხვები აბსოლუტურად განყენებულ აქტივებს ეხება. Vizina Ivanishvili advokatis am ganțxadebas shefasebebi moxva kanundeblebis mxridan martveli gundi ganmartavs rom opozitsia temit spekulirebas mizan mimartulat stilobs tavas opozitsia ki amtkitsebs rom banktan mimdinare dava sanktsiebs ukavshirdeba. Vizina Ivanishvilistvis erti ramea mtavari, mkholod misi puli, danarcheni mas arts aravin da arts araperi arainteresebs da ai am qolaperma soret es daadastura is apirebs gamochenas mashin rodesats mis puls pirat puls sheekna saptqe banks ratkomunda aqs dava Vizina Ivanishvilitan romelis moigo Ivanishvilna samartvelnobistvis unda vtkvat magram aqs varaudi rom e ase ushveb rom შესაძლებელია ბიზნეს რუსული წარმომავლობიდან გამომდინარე მოყვეს სანქციაში და გადარჩეს ინვალდებულებების აღებას რაც აკისრია ბიზნა ივანიშვილთან. მხოლოდ ეს კერძო საკითხია, მაგრამ იმის გამო რომ ბიზნა ივანიშვილმა ფული მიიღოს, ქართული ოცნება რისკავს საქართველოს რეპუტაციით და იმით რომ ამერიკასთანაც კი არის რიდებიან ბიზნას ფულის აღების გამო. Urtietobis gabuchebas. Chuan konda saobari am astvat legitimur ochebtan dagavshirebit da es kitkhovi printsipshi igido upro mzapteba, imdoro torme sakme ekhoba da aramkholod gadaritsqebs, aromed asave ekheboda torsebi nakhatebs da asave vertmes. Sadats iqo asave sheperkheba, es sheperkheba moixna, tumtsa sheperkheba iqo da akhobit 1-2 tvenakhovari am shetkhovashits. Shesamisa da ragetkhobits iqo, es kitkhobi igido upro aktualuri khteba ponembrias shetkhovashi, magram Nu, ce în politicul recotrit, agar, ca oricum, tratăm discuția, smitume de sram, advocat Iskan Schadevit, s-a jurat și întoarce, vizina mea și lui, avem mi-aș să mă mis informația, s-a zgadevat. S-a mi-a mis atus rom, ce în Tavida Navuri de Trat, sa politicul Igarma, am temis, ce obiară, dar am atât comentarii, mi-a arătat. Am cațma, ureta, storme, cels, Tavigada, sacutari Tavigada, arată ragați materialuri, mi-ar tu lebe, da, amit, misi șantaj, tu ești. Versiile arsebeau frum. Am crede angajăm ovarun. Am cunoscut frum. Mas most xovan. Iribat. Da ușurat. Radgan am versiile zganușul. Atâxla. Am cât xoși. Mas most xovan. Cu at politica și inguarat chem ovarune ban. Chareva politica și inguarat frum. Omii cu. Am cunoscut. Ei se uzule belia. Armă udgenelia. Se uzule belia. Udna mai este. Tu ești adam menvin mai. Ești aule. Caz ești adam adam menvin mai. Iznops. Is am gzit. Iknas da shantajebuli. Naklebad savaraudoa, tumtsa varaudi unda daushvo qvelaperze rom es iqos shveitsaruli bankis arasathanado araketil sindisiari mokmendebebis ikit amis ikit kidev rame iqos titon am shveitsarul banktan მიმართებაში სხვა ადრეული პრეტენზიებიც ჰქონდა. Მე დარწმუნებული ვარ, რომ გაირკვევა ყველა დეტალი, რომელიც
Swiss Credit-ის ტრანზაქციებს უკავშირდება მოგხსენებათ რომ ბატონ ბიზნა ივანიშვილს ჰქონდა ამ ბანკთან დავა და მან მოიგო ეს დავა საერთაშორისო სასამართლოში სადაც დადასტურდა რომ მისი უფლებები ამ ბანკმა დაარღვია. რაც შეეხება ოპოზიციის და ოპოზიციასთან დაკავშირებული ჯგუფების ცდელობას რომ ეს საკითხი რაღაცნაირად გადათარგმნონ სანქციებთან მიმართებაში მიაბან სანქციების საკითხს და დაუკავშირონ ამერიკის შეერთებულ შტატებს პირდაპირ გეტყვით რომ ჩემთვის ეს მიუღებელი და დაუჯერებელია. ამერიკის შეერთებული შტატები არის საქართველოს ნომერ პირველი სტრატეგიული პარტნიორი. Parlamentul Jandacuis, ministrul Selodebian, deputatul Zura Bazarașul, ministrul Satis Formaci Mousmenen, Jandacuis, sa ministrul Schamzvaneli, canum de bleb, sutra bisakmenu, bisada samo malog egmebișe, sa reb informația smiacudes, rișem de gats doma u kwek itro pasuhis format id gagzel deba. Parlamentul de Ketevan Kashakashus, frutaut pirda bereteși. Kismet Keti. Sustat sam saatse, Jandacuis ministri, deputatebis cinashe, ministri saatis formatshi tsartkeba mohsenebit, mohsenebis dasrulebis shemdeg ki Zura Bazarashvili ukve upasuxebs deputatebis shekitkhobs. Shekitkhobis savaraudot ikneba sakmaud bevri opozitsiis tsarmomadgenlebi atskhadeben rom mat ainteresebt rogoria Jandacuis ministris pozitsia Mikhail Saakashvilis jarmtelobis mdgomareobastan dakavshirebit. Sva bevr shekitkhvastan ertat opozitsia kitkhobs dasvams aseve pandemiis martvastan dakavshirebitats. Თავარი საკითხები არის კორუფციასთან დაკავშირებული საკითხი, მილიარდები რომელიც შემოვიდა პანდემიის დროს, სა დაორთო და ვინ შეჭამა, ვის ჯიბებში დაილეკა. Მეორე, პანდემიასთან ბრძოლიდან დაკავშირებით, რატომ არის რომ ქვეყანა გარდაცვალების რაოდენობით სამწუხაროდ არის მოწინავე? Ესეც მნიშვნელოვანი საკითხია მინისტრთან დაკავშირებული და ასევე ის საკითხები, რომელიც დაკავშირებულია სოციალურ უსაფრთხოებასთან. პირველი, ეს არის პატიმარი პაციენტის მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ჯანდაცვის მინისტრის პოზიცია. Როგორ ხედავს ის გამოსავალს და მეორე ვინ აიღებს პასუხისმგებლობას ქართული ოცნების ტყუილებზე, როდესაც ისინი ორი წლის განმავლობაში საზოგადოებას უმტკიცებდნენ რომ კოვიდის მართვა მიმდინარეობდა სწორად და რომ ვითარება იყო მათი კონტროლის ქვეშ და ახლა ახალმა მინისტრმა განაცხადა რომ მას აქვს კითხვები რამდენად სწორად დაიხარჯა 1 მილიარდი ხალხის ფული კოვიდის მართვასთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ თვითონ ჯანდაცვის ახალი მინისტრივე შიგნით ეძებს იმ დაკარგულ თანხებს, რომელიც პანდემიის პერიოდში დაიკარგა და ჩვენ ვკითხავთ მას, იპოვა თუ არა უკვე ეს დაკარგული თანხები და ასევე ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი ის სახელმწიფო პროგრამები, რომელიც მუშაობს ბჭყალებში, შეიძლება ითქვას ამ კონკრეტული პროექტების დარღვევებზე ვისაუბრებთ. Რაც შეეხება მართლ გუნდს, მართლ გუნდში აცხადებენ რომ ჯანდაცვა არის ხელისუფლების პრიორიტეტი, ამას მოწყობს გაზრდილი ბიუჯეტი უწყებისთვის, ამას მოწყობს უკვე გატარებული რეფორმები, თუმცა მართველი გუნდის წევრები ელოდებიან მინისტრისგან დეტალურ ინფორმაციას დაგეგმილი და უკვე გატარებული რეფორმების შესახებ. მათ ასევე აინტერესებთ რა ვითარება ჰოსპიტალურ სექტორში პოსტპანდემიურ პერიოდში. ჩვენთვის ძალიან საინტერესო იქნება რომ მოვისმინოთ მინისტრის ხედვა მომავალ რეფორმებთან დაკავშირებით, ასევე მოვისმენთ ინფორმაცია ისეთ საკითხებზე, როგორიც არის პოსტპანდემიური პერიოდი და როგორიც არის ჰოსპიტალურ სექტორში არსებული ვითარება. რეგიონში მიმდინარე ეკონომიკურ პროცესებმა, ინფლაციამ ასევე თავისუფლად მოახდინა გავლენა ჰოსპიტალურ სექტორზე და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ძალიან საინტერესო იქნება მოუსმინოთ მინისტრ აზარაშვილს. მთავარი თემა, რაც შეეხება პანდემიის პერიოდში ამ ხარჯვის ნაწილს, ფინანსურ საკითხებს, სახელმწიფო ხარჯების ხარჯვის მართებულობას, არსებობს გარკვეული შეკითხვები იგივე დევნილებთან მიმართებაში მათი საქმიანობის ასპექტებთან დაკავშირებით. მაინტერესებს ჩვენი გუნდის მიერ და ოპოზიციასთან ერთად ინიცირებული მათ შორის საპენსიო გასაცემებთან დაკავშირებით ისი ტენდერია გამოცხადებული, მან რა მიმართებაა, რა მოცემულობა გვაქვს ახლა. Არის კონკრეტული კითხვები, ბუნებრივია იქნება ცალკეულ პატიმრებთან მიმართებაში. რამდენად მომზადებულია ჩვენი სამთყოფოების ქსელი იმ გამოწვევებს უპასუხოს, რაც ქვეყანაში გვაქვს. Როგორც უკვე გითხარით, ჯანდაცვის მინისტრი დეპუტატების წინაშე მოხსენებით წარდგება დაახლოებით 9 საათში, მოგვიანებით კი ის უკვე დეპუტატების შეკითხვებს უპასუხებს.
Madluba parlamentidan chemi kolega Ketevan Kashakashvili saubrovda. Rusma okupantebma Donetskis olkhshi, Slavenskis or rayonze saraketo yerishi miitanes, aseve didia zarali Zaporozhyes olkhshi, romelits rusi samkhedrobis saraketo yerishi samisne gakhta. Okupantebma tsetskhli gaukhsnes Luganskis olkhshi humanitaruli misiis avtomobilsats. Ukrainashi omis 77 dges pozitsiuri brzolebi dziritadat kveqnis aghmosavlet natsilshi mimdinareobs. Amerikul dazervaze daqdnobit ki utskhori media tsers rom Moskovi khangzlevi omistvis emsadeba. Ucrainii აღმოსავლეთში ჩიმ დებარე პატარა ქალაქი ბახმუტი დონბაში დაჭრილი უკრაინელი სამხედროების გადარჩენის პუნქტად იქცა. Დაშავებულები პირველი დახმარების აღმოსაჩენად სწორედ აქ მოხვდათ. Ჯარისკაცების ჯანმრთელობის მდგომარეობის დასტაბილურების შემდეგ კი ისინი უკრაინის დასავლეთში მდებარე საავადმყოფოებში გადახავთ. ამდენი ადამიანური ტრაგედია ერთად არ მინახავს. Ეს ადამიანთა უსაფუძვლო ტანჯვაა. მესმის რომ ომია და ომსხვერპლი მოხვდება. Თუმცა ამაზრზენია როცა რუსი სნაიპერი მცირეძლოვანი ბავშვების დედას კლავს. Ამას გამარ ხლება არ აქვს. Ხალხი დონბასიდან გარბის რომ ომს გაექცნენ, თუმცა სხვაგანაც ომი ხვდებათ. Დონბაში საბრძოლო მოქმედებები უწყვეტად მიმდინარეობს. დონეცკში რუსულ აგრესიის სამიზნე მართლმადიდებლური ეკლესია გახდა. Საოცავი პრაქტიკულად განადგურებულია. Საოკუპაციო ძალებმა სარაკეტო თავდასხმა განახორციელეს სუმის ოლქზე. Დაიბომბა ვორონეჟის ურბანული ტიპის დასახლება. Თავდასხმის შედეგად რამდენიმე სახლი და შენობა დაზიანდა. Aktivuri kontrshetevis shedegad Ukrainis sheyeragebulma zalebma Kharkovshi agresoris mogerieba da ramdenime soplis dabruneba shezles ik rusuli agresiis sastigi kvari dakhvdat. Საშინელი ვითარება, როგორც ჩანს, ჩვენი თანამემამულეები ევაკუაციას ცდილობდნენ, მაგრამ ცეცხლის სამიზნეები გახდნენ. Სამწუხაროდ მათ შორის ბავშვებიც არიან, მსხვერპლი დიდია. Ყოველდღიურად უარესდება ვითარება მარიუპოლში. Ტერიტორიაზე საოკუპაციო ძალები შტურმს განაგრძობენ. ლეგიონ აზოვის მეთაურის მოადგილის ცნობით, სისტემატური დაბომბვის გამო აზოვსტალის ტერიტორიაზე მდებარე საველე ჰოსპიტალში მყოფ ადამიანებთან კავშირი დაკარგეს. Ამის მიუხედავად აზოვის ლეგიონი დანებებას არაპირებს. საგანგებო განცხადება დანა ყოფის ერთ-ერთმა წევრმა ილია სმოილენკომ ტელეკომპანია Sky News განუცხადა. Არავინ ელოდა რომ ამდენ ხანს გაუძლებდით რუსების წინააღმდეგ ბრძოლას, მაგრამ მაინც ვიბრძვით. Ჩვენ გვაქვს დიდი მსხვერპლი, განვიცდით დანაკარგებს. Ადგილზე მყოფებს აქვთ უკიდურესად შეზღუდული რესურსები და მიაჩნიათ რომ ყოველი დღე შეიძლება იყოს უკანასკნელი. Ამის შედეგი შეიძლება იყოს დატყვევება მტრის მიერ, რაც ჩვენთვის სიკვდილს ნიშნავს. Ჩვენი სიცოცხლე არაფერს ნიშნავს, მაგრამ ჩვენი ბრძოლა ყველაფერია. Ucrainis ხელისუფლების ცნობით ქალაქ მარიუპოლში მდებარე აზოვსტალის ქარხანაში სულ მცირე 1000 უკრაინელი სამხედრო მოსამსახურე იმყოფება. Მათ შორის ასობით სამხედრო დაჭრილია და მათ დაუყოვნებლივი ევაკუაცია ესაჭიროებათ. მარიუპოლის გამბლოკვისთვის უკრაინა დასავლელ პარტნიორებს დახმარებას და იარაღის მიწოდებას თხოვს. Ucrainelii mebrzolebi განაგრძობენ წინააღმდეგობას აზოვსტალის ქარხანაში. Ჩვენ ვიყენებთ ყველა შესაძლო დიპლომატიურ ინსტრუმენტს მათ გადასარჩენად, მაგრამ რუსეთის შემოთავაზებულ ვარიანტებს არ თანხდება. Ვთხოვეთ ჩვენს პარტნიორებს იარაღის მიწოდება მარიუპოლის გამბლოკვისთვის, სამოქალაქო და სამხედრო პერსონალის გადასარჩენად, მაგრამ ის იარაღი და იმ რაოდენობით, რაც საჭიროა მარიუპოლის გამბლოკვისთვის, ჯერ არ გვაქვს. Ucrainistvis სამხედრო დახმარებას ზრდის შეერთებული შტატები წარმომადგენელთა პალატამ 40 მილიარდი დოლარის გამოყოფას დაუჭირა მხარე. Ამერიკელებმა უნდა იცოდნენ, რა ჩაიდინა პუტინმა. Ეს არა მარტო სისასტიკის, არამედ ლაჩრობის გამოვლინებაა. ლაჩრის მეტი ვერავინ დაბომბავს სამშობიარო სახლს, მხოლოდ ლაჩარი დაუშვებს, რომ მისმა სამხედროებმა ბავშვებზე მშობლების თვალწინ იძალადონ. Ამის გამო მას ადრე თუ გვიან პასუხისგება მოუწევს. Ახლა კი უკრაინას ჩვენი დახმარება სჭირდება. ესა იარაღის მიწოდება, უსაფრთხოების უზრუნველყოფაში დახმარება, ასევე ეკონომიკური და ჰუმანიტარული მხარდაჭერა. Ამიტომ ამაყებარ გადაწყვეტილებით, რომელიც ახლა მივიღე. Რუსული აგრესია იყო სენატის შეერთებული შტატების დაზვერვის სამსახურის მოხსენების მთავარი თემა. უწყების დირექტორი არ გამორიცხავს, რომ ვლადიმერ პუტინი უკრაინაში ხანგრძლივი ომისთვის ემზადება. ამერიკული დაზვერვა შიშობს, რომ რუსეთი ვითარების ესკალაციას მოლდოვაშიც შეეცდება. ჩვენი შეფასებით პრეზიდენტი პუტინი ემზადება უკრაინაში ხანგრძლივი კონფლიქტისთვის და ის კვლავ აპირებს დონბასის მიღმა არსებული მიზნების მიღწევას. მომდენო რამდენიმე თვის განმავლობაში შეიძლება ვიაროთ უფრო არაპროგნოზირებადი და პოტენციურად ესკალაციური ტრაექტორიით. ამჟამინდელი ტენდენცია ზრდის იმის ალბათობას, რომ პრეზიდენტი პუტინი უფრო ძლიერ საშუალებებს მიმართავს. რუსეთი შესაძლოა მოლდოვის დნესტრისპირეთის სეპარატისტულ რეგიონში სახმელეთო ხიდის გაკეთებას ცდილობდეს. რუსული აგრესიის საპასუხოდ გადაწყვეტილება მიიღეს გაეროში გენერალურმა ასამბლეამ ხმათა უმრავლესობით ადამიანის უფლებათა საბჭოში რუსეთის ჩეხეთით შეცვლას დაუჭირა მხარე. Kronika reklamis shemdeg randomime tsutshi davrundeba pirdapir etershi.
Reclamă și de cronica pierdere terșigană cu sunșaubas. Ca că cei 500 de metri maștabur proiecte mușaubam din areop, s-a mușaubit da finanțebulia, centralul bugetului s-a dat euro ca și rismier, telau și mzis energie ze mușaubesc ca mebi da montaj de romlita ce s-a zrebelia, upaso internetit, sarge bluba de telefone bis da muhtoa. Dacă cum ilia istoriul zeglebze, QR code bis da QR cube bis gantau sebat. Asebe programit Sihnagis municipalitatis calac cnorșie, ganhurcel de ba infrastructurul proiecte, bi calac curgeanșie, ke cuce bisac zeu infrastructuris reabilitației s-a mușaubim din areops. Acea cheba Sagarejos municipalități, turistului Helmisac domovis gazărdis miznit, dațcăbulia Mariam Joaris Nagrzeltan, misasul Alexis Reabilitația. Ჩამოვარდ კახეთის რეგიონში ამ პროექტების ეცხვში ადგენ სადღაც 500 პროექტზე მეც დაახლოებით 96 მილიონი ლარი არის. ამჟამად პროექტების ნაწილი უკვე მიმდინარეობს, ნაწილზე ტენდერია გამოცხადებული, ნაწილი შეჩევა შეფასებაშია. ასევე განვიხილეთ ამ პროექტების თანმიმდევრობა, გრაფიკები. დღეს კახეთში ვეცნობით მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების მიმდინარეობას. მოვინახულეთ საბავშვო ბაღები, სკოლები, გზების მშენებლობა. Მინდა აღვნიშნო, რომ ყველა მშენებლობას თუ მიმდინარე პროექტებს მონიტორინგს უწევს როგორც სამხარეო, ისე მერის შესაბამისი სამსახურები. ინფრასტრუქტურული პროექტები მიმდინარეობს გეგმა გრაფიკის მიხედვით. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, რომ დაიწყო პროექტი ახლა, იმიტომ რომ წლებია გვაწუხებს ჩვენ ეს გზის ამბავი. Კარგად ხედავთ, როგორია ჩვენი გზა და გვიხარია და ველოდებით, რომ დამთავრდება და ნამდვილად ნორმალური უბანი გვექნება. Americașii vicepremieri, economicii Sadam Gradigan, uitarebis, ministrii Suizitic Zeldeva, Levanda Uitașului, Americului Businessist, Armomad Genleb Șehta, Matsa Kartul și Mimdinare, economicuri tendenție, Bigatsno, da concretul sa investiție proiecte, Zei Saubra. Ce cu draze Gair Guarom, Americul Businessist, Kartul și da interese bulia, Ramdenime Target, Maciorisa, energetica, transporti, da logistica, Kaushir Gabunluba, da sapine, so sectori. Am să ne aghinicină rom, Sakartvelos mkhridan ekonomikuri urtiertobebi prioritetulia da amerikul investitsiebs chvens kveqanashi maksimaluri khelshetqoba ikneba. Saubari iqo rogorc satransporto momsakhurebaze, logistikur servisebze, saubari iqo safinanso momsakhurebebze, IT mimartuleba ert-erti prioritetulia, Sakartvelo Amerika Amerikis tanamshomlobis sferoshi, energetika tsalsakhat dges aktualuri tema da chven saubrobt imaze rom Sakartvelos gaachnia ganakhlebadi energiis tsarmoebis didi shesadzoblobebi, matchoris saubari imaze rom Sakartvelo gainikhileba Evropistvis alternativul marshrutat energomatareblebis mitsodebis კუთხით, ასევე განახლებადი ენერგიის ექსპორტის დიდი შესაძლებლობები აქვს ქვეყანაში, რაც რა თქმა უნდა ამერიკულ ინვესტორებს ძალიან აინტერესებს. Შეხვედრა ძირითადად ემსახურებოდა საქართველოს ეკონომიკური და საინვესტიციო შესაძლებლობების უკეთ წარმოჩენას, იმისთვის რომ ამერიკული კომპანიები, რომლებიც დღევანდელ შეხვედრას ფართოდ ესწრებოდნენ, მათ ქონოდათ შესაძლებლობა დეტალურად გაცნობოდნენ იმ შესაძლებლობებს, რომელსაც მათ საქართველოს თავაზობთ. Ფიქრობ, რომ ძალიან დიდი ინტერესი არის ამერიკული კომპანიების მხრიდან და დღევანდელი შეხვედრა ჩვენ მნიშვნელოვნად დაგვეხმარება მომავალში, იმისთვის რომ ვიხილოთ რაც შეიძლება მეტი ამერიკული ინვესტიციები და მეტი ამერიკული კომპანიები საქართველოში. ჩვენ ნამდვილად აღფრთოვანებული ვართ ბიზნესის შესაძლებლობებით და იურიდიული სტრუქტურით ბიზნესის გახსნასთან დაკავშირებით, საგადასახადო შეღავათებით და ასევე დინამიური მაღალი ტექნოლოგიებისთვის მზაობით. ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა ადგილობრივ უნივერსიტეტებთან, რათა შევავსოთ განათლების სისტემა. Უზრუნველყოთ მოცულობითი მონაცემების ტრენინგები. Ჩვენ უკვე გავხსენით ოფისი 50-ზე მეტი ადამიანით და ვიმედოვნებთ, რომ წლის ბოლომდე თანამშრომელთა რიცხვი გაორმაგდება. Ჩვენ ვხედავთ დიდ პოტენციალს საქართველოში. Ამ ქალაქებს აქვთ რეალური მისწრაფება. Ჰქონდეთ მზარდი IT, ადამიანური ინფრასტრუქტურა, საუნივერსიტეტო სისტემა. ვფიქრობ, საქართველო პროგრესს აღწევს თავისი ეკონომიკური სისტემის ტრანსფორმაციის კუთხით. ცხადია, ეს ერთ ღამეში არ მოხდებოდა, ამას სჭირდება დრო და პოლიტიკური ნება. 2022 წელი ძალიან მნიშვნელოვანი წელია გეოპოლიტიკური წყობის თვალსაზრისით. Ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ერთმანეთთან საუბარი, კომუნიკაცია და გარკვეულწილად კოორდინირებაც კი, თუ რა სახის საჯარო პოლიტიკის ქმედებები უნდა განვახორციელოთ. Მიმაჩნია, რომ ყველა ეს ქმედება, რომელსაც ჩვენ ყველა ერთობლივად გვეგმავთ, ძალიან პოზიტიურია. ჩვენ ვხედავთ უზარმაზარ პოტენციალს საქართველოში ტრადიციული და განახლებადი ენერგიის სამომავლო განვითარებისთვის. შესაბამისად, ჩვენთვის საქართველო არის გრძელვადიანი ინვესტიციების ადგილი, სადაც ჩვენ შეგვიძლია განვახორციელოთ მომენტალური ინვესტიციები და ასევე გვაქვს შესაძლებლობა შევქმნათ სამომავლო გრძელვადიანი ბიზნესის პორტფელი.
Să parlamentul umbrăul sovișeor mai răcleșicovan masaga zăpulosesis plenarul schtomaz Europei săpțo să parlamentul asamblea și să cartoș parlamentis mudmi mokmedi delegații sorietas odzdeertitli sângarici zaratkina. Documentul este mihedui. Gasul este lizgan malubași jam și sul ormut dar vașe cu dragai marta distanțiura. Angarișii start genisesc și comand masevei sau bra. Urieta sot de ercel se eurosapcios sarum adgen lobi smir sa cartolul și gamartul ram de nimeni vizit zerum lovit. Eurosapcios și sa cartolul zgat euriane bistros na gisri valde buleve vis monitoring și eheboda. Să ertu jam și oriet gai marta ormuz dar vașe cu dra distanțiura. Amași monetele obțin cueni delegații eurebi, șomovani sesie pscamu, opam șem tuași, un șomovani sesie sa cartolul stusic, o pirueli sesie romelici, ianuași gai marta, vina idan afgani hileboda. Oriet asociatii sa cartolul parlamentis arceune vișe de gebi, s-a dat gafsot rom europi sabjom muamza de tascuna, s-a dat concretulati comitite bulirom igi. Aghiareb de imarcione bise de promel coriata socialsico, mi-au xedat nimic să dacă cine boli romico carcoli, naclovane bebi, tum ce am naclovane bebi, sara vitari zegaulina armo uhtenia sa boloșe de ctan mi-marte bășia. Da ubrun de vira im sakik promel itculis cum monitoring is comitetis vizit sa cartoloși, gan horțil da jamși sami viziti, un care ați neliga horțil da oreta sozdretitilis tekem beși, am documente ptendaka ușirebit, am vizite ptendaka ușirebit momzel da ram denime documente, ce mdgo mami sa putzoze ucoet momzel da Celi angarișii românii se declară rezoluția ucanascanel Europii Săptu sa Parlamentul Asamblei sesiaze, aprilie sesiaze, s-a dat hazga smitari sa agnișnului rom, sa cartuolo sa agus progresi absoluturat, oda mimartuole vidă, sa cartuolo aris țarie nahost, sa cartuolo sa practicul atăiert hina bici uglia, post-monitoricis etapze gada să sulăt. Tăuna icneba, sa zugadu ebustui supro crom kaun martot, ras nișnau ses, ramdenat nișnoloan ies im reforme bis aghiare bis contexti, da im contexti rom kwekanam isu alde bule bebi rom elce Europi Săptămâna Inașii Aigo, Ramdena Chiasrula, tu să cartuelos, să chemți pe verșețlips, imas rom, Europi Săptămâna, fundamenturi uplebebi, igos, storat gazre buli, catvaliști ne buli, da datsuli, țuenscoi, canașii, răcheheba, adamianis uplebeps, răcheheba, democratias, mischarisks, da, samartlebriu, să chemți pe chamualibebis, contureps. Mă gândeam rom, ara monitoringis proceduris, post-monitoringis procedura ze moguiceu saubari, ara met am proceduris gangrzubaze. Patonu armas. Este cu ei niște paseba, cu ei politicuri poziții amas, din acau și rebici nobilia, magram, meșe mizilia, dasturat, mogi panot, polu rezoluția, ასე დასტურად მოგიყვანოთ ევროპის საბჭოს და არამხოლოდ ევროპის საბჭოს, სხვა საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციების დოკუმენტები არჩევნებთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ მეორე. Მე და ჩვენ არ გვაქვს ის პოზიცია, რომ რეფორმები შესაძლებელია. Ჩვენ გვაქვს ის პოზიცია, რომ რეფორმები უნდა გავაგრძელოთ. Თუმცა ძალიან მოხარულები ვართ და ძალიან პოზიტიურად ვაფასებთ იმას, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ასეთ დონეზე ცხადად და ღიად მიუთითებენ, რომ საქართველომ მიაღწია უმნიშვნელოვანეს პროგრესს. Comunicațiabis Comisia Media Tignerebis Ganuitarebisa da Cnoberebis Amaglebis Miznit Ozurgetis numer Meore Sajaro Skolis 19 da 10 klasis 21 mosstavle medis ekonomikashi gadaamsada. Treningis pargleshi mosstavlebma socialuri medis dafinansebis tsqaroobis shesakheb garkovli informatsia meighes. Mozardema isavles tu ra roli aqs titueul momkhmarebas socialuri medis dafinansebashi. Proekti mozardebshi media tignerebis ganuitarebas emsakhureba da is tsifruli medis ekonomikis printsipebis stavlebas yaori. Acnișnule treningi, da, e chmare, bet, mă stau la epsimeșiram. Icate, tu sai de nire, bet, socialuri ksele, bet, pinesor, sahstra, eps, da, e chmare, bet, imeșiram, kahtine, socialuri ksele, bet, vas, pe zgabli, animam chmare, bet. Mi-i rega, mă stile, bet, tu rog, mă dau aharishok, albidas, ori informația. Rașe, mă stau la roebia, cu socialuri ksele, da, imaze, mi-i rega, spitu, rogori, șpreba, e spoila feri. Zbolo informația e cu Android Twist Chronica, 8 saat se dabrundeba, manam de kit 3 scoala si ahles gaitsa, mi timedine ușcise. Nahodis.